აი, ჩემ მანქანა ნახეთ როგორ დგას. აქედან უნდა გამოვიყავ ანუ. და უნდა წავიდეთ. ეს არ აქვს გაწეული. როგორ წვავ არაფრის? ესეც აქვს ჩაწეული. ოი, ვერ გადავაჩვიე კაცი. ძალიან არაკომფორტულია. ყოველ საჯდომაზე შენ მანქანაში უნდა დააყენო ისო. ესეც გადაწეულია, დაგემიძვავები იმენი. აჰა, ესეც სადღაც აყენია. ეს სარკები კარგად. წინ წავედით და იქ მოვუბრუნდით. საჯანდაბაშია. რა თმინა ამის გამოყოლა? მართლაც შენი წავალ ყველგან. ბენზინია ჩასხმელი. ცხელა ძალიან. ნიკობას პატარა საყალო. ესე იგი, ყოველ ჯერზე ჩემი მანქანა არის დასაყენებელი ჩემს ზომაზე. ამან ხო არ ჩაგირთავს ეს? არა. ჰა. ეს. წავედი. მოიცა? რა არის? არ მინდა სუფთაა. ო, კაი. დააყენე? ა? შენ ზომაზე. კი. გავაყენე. რა არის? რას მიყურებ? ფისო ფრთხილად ძვირფასო. ეხა მე თავისუფლად შემიძლია იქ წასვლა. აი, გაცვი იქ რა, რა თქმის ამაღების სოჭი მოხდა. აგერ შენ და აგერ მე. ო, როგორ ცხელა? ძალიან. ყველა ჩავაცვი იმას ის კურტკა. გეუბნები, როგორ ჯერ. ცოტა გრუბია ეს მანქანა. გაიხსენე რომელ წლიანია და რა ღირს. რბილი უნდა იყოს. რბილი შენ მიყიდე და ვინც არ დაჯდეს იმის პაჭი. რბილზე დაჯდომა მაინც სხვა არის. ო. 12 შეხედე. აიმე ჩემი ბაყაყი. აბა თუ მიცნობს. აი, მიცნობს აქედან თუ ვერ დაგვინახა, რა ვიცი. არა. არაფერი, უკვე დაგვინახა. იცინის. ო. თუ გინდა წამოდი. თუ გინდა წამო. რა წამო? ფრჩხილების რაღაცები უნდა ვიყიდო. არა, კაცი. რა გინდა შენ? შია ხო ის. ლობიო გვაქვს? ლობიო გვაქვს იმას პროფესორი. როგორ მიდის დედას მანქანა? კარგად. ხო, საყვარელია. კი. პაკა. პაკა. ლიას გაკეთებული ლობიო. ჩემი. ლიას გაკეთებული ეგეთი, აუ რა დღეში იყო პროსტო. ვინ? ილია. ლია ეხა ცუდად გახდა. ლია ეხა რომ ბოლოს რომ ნახე, ისეთი სახლი გიჯდა სამზარეულოში. აჰა, ეხლა 5 წუთი იქნება მაქსიმუმ ერთი 10 ადამიანი გამოასალმა სიცოცხლეს. აა, არა, რაღაცით აშკარად ძალიან უკმაყოფილო დარჩა და არა ვიცი. ეს ახლა ესე უნდა იდგეს, ეს ნორმაა? ნორმა არა, ამარ აქ რა ხდება ნორმალური შენ ამ ქალაქში მითხარი? კიდე მოიცა ნელა გაყავი ცხრუცი ვერ გახიდე. არავინ არა. არა, ყოველი ნელა უნდა გახიდე, იმიტომ რომ აი ეგ მოდის მისია გზა და ეხლა ის არ ეროდება. სხნო, სალხინო, თუ რა არის სხნო? არ ვიცი რა. ოხ, როგორ მიყვარხარ ჩემო პატარა გოგონა. გოგონა ვინ არის? იქნება ქალბიჭა. ქალბიჭა ვარ მეც. მე მგონი ბენზინი არ არის, აბა შეხედე. არა, არა. წაგვიყვანს? ატვეჩაი თუ დამთავრდა მე ჩემი ფულით მოსხარ. მართლა? ხო. აა, ესე იგი შანსი არაა მაგის. <laughs> წამო, წამო. ანუ წარმოიდგინე რა, რა სიტყვას ჩამოვიდა. რომ აი იქიდან ახლა მე ისეთი რა, ისე ვარ დარწმუნებული რომ მივხვდი რომ ეს შანსი არაა. ეს ბენზინი იქ წაგვიყვანს ერთი სამჯერ ოთხჯერ. მართლა? აბა. ეხლა უკვე ისე გამოხვედი და ესე დატექი ამ გზაზე. აი კაი ანუ ერთადერთი ის მაქვს რა, აი ხო ხდება. ესენი კარგად ხო ჩანს? ჭვიძა. ხო, ეს ერთადერთი იცი რა მაქვს, აი ის თავდაჯერება რა, რომ აი თავდაჯერება განა არ მაქვს რა, ანუ აი ვამბობ რომ საკუთარ თავთან რა, რომ აი კაცი რო არ გიზის და იცი რისი, აი აქ წასვლის კი არ მეშინია. იცი რისი მეშინია? აი იქ რომ მივალ და ადგილი რო არ დამხვდეს. პარკირება ხო არ მაქვს გარეთ და შიგნით ზედა ძალიან მაღალ ქუჩებზე რო ვერ გავაყენო და რაღაცა ეგეთების უფრო მაგას მეშინია. იცი რა უნდა, მაგიტო ვიძახი რომ ის რა ქვია უკვე 9 გამოყოლა. აი ის იქ ყველაფერი შედის მაგაში. ხო. ეგეთი რაღაცებიც გეცოდინება მერე. ხო. მაგიტო აი კუძას გათვლილია ყველაფერი. მარტო მისვლა და მოსვლა კი არაა ამან. რა უნდა? მე რო ვერ შენ კი არა გავფრინდები. იმას უსიგნალებ კაცო წინ შავ შენთან რა შუაში შენს გვერდით იდგა. ხო, რა ვიცი, რა, გინდაც იმას, რა ვიცი მე. მწვანე აინთო და და წინ იდგა ხო? აბა ამიტომ ცხრა კიდე ცხრა იმაში ყველაფერი ის გაუთვალისწინებელი რაღაცები შედის მაგ პაკეტში. მერე ეხა შენ ვერ დააყენებ, მე ნუ აღარ მოხვალ ჩემთან და ნუ მეტყვი ნუ რა. არა, იქ უნდა მოვიდეს რა. ამის მერე ხო იცი როგორ უნდა გატროლე? აღსახვევი რა ქუჩა ოღონდ სახელი არ მაქვს. ეროსი მანჯგალოძე. აუ ეს სახელებით რო დამიწყო ლაპარაკი. ეს იცი თავი ჩამოუვარდა ამას მოსაჭერი ქონდა და აი ეს რო ტელეფონი დავამოკლე და თხლა და ჩამოუვარდა. რა ჩამოუვარდა? აი ეს ტელეფონი რაც უჭირავს. რატო ჩამოუვარდა? დასაჭერი, მოსაჭერი ქონდა, მოეშვა ეტყობა რა. ტელეფონი ძირს დავარდა? არა, მაგრამ თავი ჩამოუვარდა. აა მერე მოუჭირე? მ. რავი, რაც იყო ეს ვიყიდეთ მეტი ეხლა. ეხლა მე უნდა გადავიდე, ხო? კი. მოდის თუ მოდის, აი სასტრაფოც მოდის, მაგრამ გადავდი შენ რაც. აუ, არა, სასტრაფოს გავუშვა. გამოვა არა ეხლა. ეხლა გადავდი, გადავდი. გადავდი. სასტრაფო უნდა გავუშვა ხო? სასწრაფოს ეხლა არ ეშარება არსად. ხო, არა აქვს. ხმოვანი ის არა აქვს ჩართული მაშინ არა აქვს არავისთან უპირატესობა. აუ, ეს ნახე რას დადის ეს ტაქსი. მიყვება მაგას. გადმოვიდა, ეს გადავიდა. აი ის არის, ეგ პროფესიონალია ვიღაცა. იცი რა მანევრი გააკეთა რა მოკლე მანძილზე, ანუ ხო, ტაქსაუზის გაზი ბიუჟინს ის მანქანა რა ასეთში. აუ მთელი დღე რო ქალაქში ფიუჟენის ხედავ მანქანით დადიხარ ესე. აუ რა არაფერი მნიშვნელობა აქვს ფიუჟს და ფიუჟენს. ანუ მე მაქალა მანქანით ვერ. ჩემივე დავდივარ მეც. არის და ის ადუღებდა. რა ამბავია? ეხლა უყურე ეს ხო დაიძვრება ეს შენც უნდა მიყვე. მიდი მიდი მიყევი მიყევი მიყევი. არაფერი არ მოდის რა გაყვირებ? არაფერი თუ არ მოდის ხო უყურებ. იმიტომ რომ თუ არ მიყვები მე დარჩები. ვა ნახე რა წასას ბაბუ გამოუფენია იმ რა. სად გადავიხარ? საშინო მაღაზია. სად ბაბულა არის მაგას? გვერდზე ვერ ვიყურებ მე. სად საშინო არის? საშინო მაღაზია ხო? ხო, კარგი, ეხლა ეს კაციც ნახე რაღაც აი. კაცო ის გადავა მიცვივდებიან ლაჯებში. იხლავე იქამდე თუ არ გადავიდა. რაღაც ჩემ წინ გადავიდა. ეს რა დღეა რაღაც მოძრაობა არ არის რა ხდება? არ არის? რა არის ეს? ანუ აქეთ ეხლა ნაკლებად თან ჯერ არა ისე თითქოს. მე კი. ხო, რიგი არ არის. არა, გუშინ არა იქით არის ეხლა მოედანზე. აქეთ სულ საცოლებრივი გუშთან მოედანზე. მთელი ქალაქი პარალიზებულია მაგის გამო. თან იქ მანდ ისეთი ადგილია, რომ ყველას აკავშირებს, ყველა იმასთან აქვს შეხედვა. იმედთან მოედანზე ხო? ხო. რადგან საცოლებრივი. ნახე რა საყვარელი ის უკეთე იმას ჩაფხუტი. კარგი თმო. არა, გზა შენია. ის მომყვება, ნერვებზე მოქმედებს. ვინ მოყვება კაცო? აი ეს რაღაც სატვირთო. მოყვებოდეს მე რა მომისიგნალა. ვერ იჩქარებ აქ, აქ ეხლა ისეთი გზა არის აქ, რომ აქ ვერ წეღან მომისიგნალა. აა მოგისიგნალებ. აქ თუ მიდიხარ ეხლა რა 100 ჩქარითაც უნდა წავდი ეს? 40-ით უნდა იარო, აგე ნიშანია იქ. მაგათ სულ ეშქარება დისტრიბუცია მე მგონი. ხო. დისტრიბუცია. იყო. სულ გზაში ვინც არის, მაგათ მართლა სულ ეჩქარება. ხო, სულ გზაში ვარ მეც, მაგრამ არ მეჩქარება. აი იცი რა არის ზოგს აქ ეგ ეგრე რა. ნერვიული ტიპები რო სულ მეეჩქარება, სინამდვილეში ასად არ ეჩქარება. ის აი აი ეგეთი ტარების მანერა. არის, კაცო, ჩამოგდებულია ის ბაკავე. მე მგონა ვეჯახებოდი. არ ეჯახები კაცო. აი იწყება ჩვენი ოუ, რო თქვი? აუ ის ადრე წვავდა ეგრე მაგას. აი აქ არის ჩვენ ეს. მოიცა? კი, კი, მას. აი ჩვენ ეს მანქანა უნდა მეყიდა იკა. აა ო, ადგილი არ არის. აა ზემოთ არის. აი აქ? არ ვიცი აქ, არ ვიცი. აა, იქით შესახვევ ქუჩაზე არის ხოლმე ადგილები. აი იქ. მიდი ადი და შევიდე აი აქ, მარჯვნივ. აქ, აქ, აქ. მაიცა, მაიცა, აქ სახლი. აი აქ. ამის უკან კი შეიძლება. აი აქ. დააყენებ? რატო ვერ დავაყენებ? გაიდე თუ ვერ დააყენებ მერე მე ვინ ვერ დააყენეს ბიჭო, შენ მიგონია. ო, რა აზრი ხო ნაგანი. არ დავჩხრიდო. ქვედა იმას უყურებ იმას ბორდიურივით რო არის. საბურავი არ გაუსვა. იმას უყურებ ზუსტად. რას კიდე თუ უნდა კიდე კიდევ კიდე უნდა შარა კიდე მიდი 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 მეც ვხედავ. გასწორებ გასწორებ. მიდი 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 კაი ხა წადი თან წადი თან წადი და ისე როგორც მოგთხოვს სიტუაცია იმის მიხედვით. მიდი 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 მიდი. უკანა მანქანა არა ის. ა უკანა რა ეხა გასწორე გასწორე. გასწორე. მიდი წადი კიდე წადი ეხა წადი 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 იარე მე გეტყვი სადაც არ გაჩერდი. კიდე კიდე წადი წადი. წადი. კიდე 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 კაცო დიდი მანძილია კიდე კიდე. ეს რული რაღაცა. რა რულს რა ჭირს? არა, რა ჭირს თუ რამეა გაასწორო უნდა. გასწორე აქეთ რა. მოიცა მოიცა. გაასწორო უნდა რული. აი ეხლა ეხა წადი, ეხა სწორია რული. კიდე. კიდე. რაღაც მინდა ესე ძალიან რო ქვემოთ მიყავა. კიდე კაცო, ამხელა ადგილია, იცი? კიდე რა მზეში რატო ეყევი? всё. კიდე? всё, მეც არ წავა. აი, მაგრამ დასაწევია კიდე. რატოა დასაწევი? აქ იქით. იქით თუ იყო მისაწევი, რას ჩამომიყვანე, გეთქვა. მისაწევია კიდე კაცო. და ქვემოთ რაღაზე მოყავდი, გეთქვა. გასასწორებელი აქო. ზღაპარი კაცი. მაშინ გასწორებ? ეხლა არ დავეჯახო იმას, ესე ახლოს რომ მიმიყვანე. რატო ახლო კაცო, მიდი. მიდი. ახლა აქ კაია, მიდი. აა. ეხლა ჩააგდე ერთში. ეხლა პირიქით აიგე რული. კი. ასე? ხო, დავაი და მიდი ეხლა. ეხლა ასე მე გაასწორე ეხლა წაწედ ნელ-ნელა. კაი, ეხლა გაასწორე რული, გაასწორე. ეხლა წადი სწორად. წა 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 წა. თუ კიდე გასასწორებელი არ ჩამიყვანე. არა, ეხლა არა, მიდი. მიდი წა წა წა, წადი. წა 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 კიდე კიდე კიდე. კაი. всё. უი, კოტი მითხრა. თუ ეს მოშვებულიაო და აღმართებზე აყენებ ხოლმეო, შეიძლება გაწყდესო. ამიტომ მიიყვანე და გააკეთებინე სასწრაფოთო. მოშვებულია მაგრამ რა. ხო და არ შეიძლება აღმართებზე დაყენებაო. ხო მაშინ ის სწორზე დავაყენოთ, რა ვიცი. რო გინდა. ეხლა იყოს და მერე აი ისა ქვემოთ ჩავიყვანოთ რა. რას იჭყანები რა? არა, აი მაგ ცხვირი როგორ აყენია. ეს ასაწევია. შედი ერთ წუთი გასაღები. დაქუქე. არა და რა კარგად აყენია. არ აყენია კარგად. ცხვირი აქვს იქით. ხო. ალა ეს გავაცი. ადგილიც არის. Oh shit. ეს ეხა თუ ის იმას შვებაო, ვაფშე არ შეიძლება აღმართზე დაყენებაო. აა ეხა იყოს და აწი არ დავაყენოთ, იმიტომ რომ ბოლოს იჭერს, სულ ბოლოს. ხო და იქ ქვემოთაც რომ მაგ ქუჩაზე, ჩვენ ქუჩის გაგრძელებაზე, მანდაც კი ექნებათო მაგის გასწორება და მოჭერა. ხო, ანუ მე ხო გითხრა რომ მოშვებულია მეთქი. ეხა თუ გინდა ეხლაც დავაყენოთ ზემოთ ავიდეთ, რა ვიცი. არა, იყოს წამო. ეხა ეს როგორ ვქნა? ქვემოდან. რას აკეთებ? არ მოგლიჯო კაცო. არ გლიჯავ, მაგრამ კაცო ქვემოდან აქვს გასაწევი. აი, რას აკეთებ? გადმოდი, განებე თავი. გადმოდი. გადმოდი. არ მახსოვს. არ გლიჯავ კაცო, არ მოგლიჯე. ისე წაიღე. მე დამცინოდა ეს რო ვყიდულობდი. აი არ ამავიწყე რა. აი შენი ის აი ხო? ავიღე. ნუ ჩაკეტ. უკანაც. დაქენი, დააყერე. აი. უმაგრეთ ეხლა მივდივართ ქარვასლაში ფეხით. უნდა ვიყიდოთ მანიკურის რაღაცეები. და მერე ეს მოსაჭერი აქვს ამას.. ხელის ტორმოზი. რა ქვემოთ არ მიყვარს ხოლმე ფანჯრები ქვემოთ. ეგ აუცილებლად გასაკეთებელია. იმიტომ რომ ეგ ისეთი რაღაცაა. ეგ რო გაწყდეს. ხო, თან პეზზე აყენია. ხო. ეგ იჭერს რეალურად. ხო. და всё დაგორდა უკვე დაჯახება მანქანა, ეს ქვის მანქანა. ხო. ეხაც მე მინდოდა ეხაც დამეყენებინა იქ ფირმა, რავი, არა ვიცი. კაი, წადი და დააყენე. ხო. არ ვიცი, წამოშენ ეს. მინდა შენ დაჯერ. იმიტომ რომ როც ჩამოვარდეს? ხო, თან ნახე რა აღმართია. ხო. და ეგრევე თავიდანვე შევატყე, რომ ძალიან ცუდად იყო ეგ ხელის ის ცუდად იჭერდა. ვაფშე პირველი ორი, სამი საათი არ იჭერს. და ამოვიყვანეთ. შესაბამისად აქ გავაჩერეთ სწორზე, იმიტომ რომ რავი არ დაგორდეს, რო დაგორდეს სხვა მანქანას დაეჯახება. და ორი მანქანა მექნება გასახა მერთვა აი აქ ეს კერძო სახლი. დედა ჩემი, რა მაგარია. საიდან იყართ ამ? მშვენივრად არა არ უშლის ზოგადად. ეს რა მოუვიდა ამ საცოდავს. რა არ გაეტევა კაცს. წამო. ისეთი ამბავი შემემთხვა ეხლა მე გაციმეთ მოგკლათ ციცი და აქედან რო წავალ. ეგ არის უკეთესი. ეს ლარი და 60 და ის 29. მე ხო მგონი. ბასინჯვა მინდა. აუ, მე ასე არა, ეგეც გემრიელება, პროსტო იმას ეტყობა რომ შაქარი აქვს. ფასი რაც არის სხვაობა, იმდენი გემო არ არის სხვაობა. ორჯერ მეტი არა არის უკეთესი. მაგრამ მე sugar free მინდოდა და მარტო ეს იყო. ხო? უშაქრო მარტო ეს იყო თქო. ეს ნახეთ ერთი რა გარაჟის. გასაღები გასაღები გარეთ დამრჩა. ეს გამოგვეკიდა. მოვიხსენი ერთი დამრჩა. იმას შეხედი, ჩაისვარა. შენ ხმას არ ვითხოვ, ვიცი. მე იმისი მეშინია. თითით ხო ხავდი? ხო. და ეს კატა რო დავინახე. და მანქანაში ზის. ეს კატა რო დავიახე პანჯრის ჩაწევა მინდოდა. ეხა მარტო რომ ვიყო. კი ვერ გავაღებ, კი ვარ იმას ამ ძაღლში მე. მოსაჭი. რაიმე ამომეხადა სული. შუში. უიმე ფეხი სტკივა იმ კატას. ნახე როგორ სტკივა. ჰა? ეგ დამწვარი. რა ვიცი აბა. აუ ერთი სული მაგ ეხლა მივიდე, ყველაფერი მივყარ მოვყარო და ფჩხირები გავიკეთო. მე კიდე გავგორდე საწოლში. სადაც შეიძლება ბავშვი იქნება შენ და სამებ ფჩხირებს გავიკეთე. აი, ეგერ იქნება შენ და ერთად გაიკეთე. ნახეთ პროსტო რა დამპალი კაცი. აი რა დამპალი, რა დამპალი. უდამპალეს ხეს არ უნდა მოახვიო მანქანა. დამპალი ხარ, აუ. ხო და გეუბნები. სახლამდე ხო არ მივაციო? უფ. იგი წადი წინ და სადმე პატარა ადგილზე მოატრიალე ექსპერიმენტი. აქ ხო არ მოახვიო? აქ არის. არა კი აქ მოუხვიე. იცი როგორ ეხა ზადნიში ჩააგდე? ზადნიში ჩააგდე? ხო, ჯერ მითხარი. წადი სწორად კაცო. სწორად მანქანა დგას. მერთო ჩემო, აქ ტანკი შემოვა, მიდი. წადი უკან, წადი მანქანა დგას, ისეთ ადგილებში ვატრიალებ, ეხ მაგ ადგილს დოცული რომ მქონდეს. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მიდი. კიდე? კიდე, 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 კიდე. აუ, კიდე კაცო, მიდი. რა არის? გაზიურდა. გახსენებთ? ძაღლის ეხლა იცადი. რა ჩავარდი მაშინ. მაცადე. ხო, გასაღების გარეშე მიდიოდი. მოაწექი მანქანას. აი კიდე მინდა ისწავლო აი პატარა ადგილების ის აი თვალი ქის. მე ის გადავარდა უკვე ის ძაღლი. ოღონდ ძალიან ვეჯაჯგურები მაგ როლს. ამას ეშინია. ისე თავისუფლად ტრიალებს, ძალიან არ უნდა. ეშინია რომ ერთ რულს მიდი მიდი. კიდე მიაწექი გაზს. კაი. ეხა ჩააგდე დეში. არ გამომიკიდო თორე. მოგვები აწი რაღაც გეშინია. აქ არ შემოხტეს ფანჯარაში, აწო აწი უფ. არ გაიქიდან ფანჯრიდან არ დაგიტაცოს. არ შემოასკუპდეს შენს მანქანას. არ გამიტაცოს მე. შედამფარო კაცო მე მართლა. მაგრამ აი სხვათა შორის არ კაი ძაღლია პატიოსანი ძაღლი ჩანს უბრალოდ. შენ თვითონ. უბრალოდ მარტო რო არ ხარ და უტყდა. აუ მოკეტე ეხლა. ფუ. რას არ ჩაგიგდებდა მარტო და კეთილი იქნებოდა მერე. შენ დამპალი კაცი. რას აკეთებ? აი რას აკეთებ? ბიჭისკენ ავიღე რაღაცა. ზადნი ხო არ მიდის მე? ზადნით მივიღე, უკან დაიხინა. მიყო როგორ მძღოლის ვარ. ო არა უკან გადადგა და საჭესთან რო გნახა ძაღლმა ემა პამპერსი ამოიცა და წავიდა. ამ წავიდა. ბიჭმა. აუ მე მეგონა ძალზე იძლევა. აქეთ იდგა და რატო დგას აქეთ მე რავი პირის მოძრაობით გაიგო თუ რა და გადადგა უკან რა ბიჭი წავიდა. ჭკვიანი კაცია ეგ რა. ხე ხე კაცო თავზე მებხანება რა ხე. მოიფხან. აა მოიფხან რა დამესიატილები. რა ეხლა დაგესია? მე წელში ვერ გავმართულდები კაცი მანქანაში რო გზივ. რატომ? რავი ხელი აქეთ ხელი იქეთ მოიკუნტე. მიშლი და აქეთ რატო გადმოდიან ვერ ის არა გადი მე სხვა შემნაირი ხო ვერა პატიოს მძღოლი. ისე მე მგონი მაგ ძაღლს ჩვენი უფრო შეეშინდა. შეეშინდა. უფრო შეშინდა, ანუ და აი იმ შიშის გამო ყეფავდა რა. საერთოდ ძაღლები უმეტესად ან დასაცავად თავის ტერიტორიის, ან შიშით. ხო და მერე რო გაუტყდა ორივე რომ მოვდიოდით გაუტყდა ძაღლი. არ გადმომასხმები რა ხარ ეს. აი ხა მინდოდა რაღაც მეთქვა, მაგრამ რა გვიტაცა იმ ძაღლი. არ შემოხტეს და მეგონა მართლა ამბობდი შედამპალო კაცო და მერე თურმე მეკაიფებოდა ეს მე. არა, დიდი ძაღლი ისე შეეცდება, ანუ პანჯარასთან მოვა და რაღაცა, აი შემოსვლა. რა თუნდა იმას აქ შემოსვლა? არა, ეგეთი სად იყო კაცო, რა. ცოფიანი უნდა იყოს. თავისთვის იყო საწყლადი იყო. იმათ ეძინა იქ და ჩვენ შენ რო დაგინახა უცებ შეეშინა. აუ რა ვიწრო ქუჩაა და ეს მანქანები რო აყენია. ანუ სხვათა შორის, აი აქ ასე რო აყენია მანქანები, თან პარკირების ის არ არის. ხო. აქ ნიშანი არაა პარკირების და მე იცი რა მიკვირს, ამ მანქანებს რატო არ აჯარიმებენ? იქნება აჯარიმებენ. რავი, აბა ეს პარკირება არაა და ამ ვიწრო ქუჩაა ძალიან და მე აქით მანქანები, რავი, უცნაურია ძალიან. რა განა მინდა დააჯარიმო კაცო, ანუ რა როტი კი არ ვარ, მაგრამ ხო არა, არ უნდა იდგეს, იმიტომ რომ საფრთხეს ხო ქმნის. მაშინ ანუ აი ხა რომ ჩვენ ერთმანეთს დავეჯახოთ ხო, მაგრამ სად დაიყვანოს იმ კაცმა იქ რო ცხოვრობს ის მანქანა, არ არის ადგილები, აი აი აქ აი აი დახაზულია პარკირების ნიშანი არის არის. ისე რა ვიცი. აი ჩაჯდება ეს კაცი. იქამდე ჩართე ეს ავარიული. ეგ ხო იცი რისთვის არის? ანუ რაღაცა შეფერხება რო არის ეს ავარიული ჩართე ხოლმე, ანუ ან ადამიანი უკან რო ვინმემ არ მოგიშალოს ნერვები, ნიშანია იმისა. წითელი ხო? ხო, ანუ აი ეს წითელი მაშუქი ციმციმა. ან მგზავრი გადადის შენგან, ან ვიღაცა გადადის ქუჩაში და ან რაღაცა ხდება შენს წინ. ხო. ეხლა იქ რო არის შუქნიშანი, აქედან ხო გავდივარ მე? პირდაპირ, ხო, ჩვეულებრივ. იმ შუქნიანმა ავტობუსის უკან დადექი და ეგ არის, რა ვიცი. აი შენ მხარე გეჭიროს სულ ყოველთვის, იმიტომ რომ იქითა მხარე. აუ ეხლა ეს ავტობუსი აქეთ უნდა გადმოვიდეს. ო გაცადე რა და გაწავიდეს და აქ ან ავტობუსები მეშინია. ხო ეს აქეთ მხარეს მოდის ეხლა და მაშინ უნდა გადაასწრო იქით და მე ვარ ზუსტად ეგ ხალხო იმისთანა კარგი ისა მინი მიკი მაუსის კეტები თან ტყავის. კაი ხარისხია კი. ხო და ძალიან კაი ხარისხი და ძირიც ძალიან კაი აქვს ხო და იკას ვაჩვენე მეთქი აბა ნახე როგორი არის ხო რა. ხო და რავი არა უშავსო რა ერთი 10 ლარი ჰა 15 ლარად რაღაცა წავალო რა და მეთქი ოკეი. აი ნუ. ხო და ისა. შენ ეხლა უცებ გადადი ამ ზურში. იმიტომ რომ ეს ავტობუსი შეგიშლის ხელს. ხო და ისა ვეკითხებით იმას რა რა ღირს. ხო და 2 ლარიო. ხო და 100 ლარიანი მაქვს აქ მანიკიურის რაღაცების საყიდლად მივდივარ და იქას მე 2 ლარიანი ხო რა არაო და მეთქი დავიღუპე იმიტომ რომ ავარჩ ვეძებე ვერაფერი სხვა ვერ ვნახე რომ მომწონებოდა და მეთქი ხო 2 ლარი ალბათ არ ექნება თქო ბარათით გადახდა. ესეთი იაფიანი მეორადები იყო რა. სწორად ხო ეს ტელეფონი შენ კარგად მიიღე. ხო და ბარათით გადახდა გავხდი კიო. გადავიხადე ბარათით და ვიყიდე ხალხო. ხო და მერე ამ ქარვასლაში მესამე სართულზე ავედით და ეს კაი მანიკიურის მაღაზიაში შევედით. აქეთ გადმოვიდე ხო ნელ-ნელა. თუ გინდა გადადი რა, თუ გინდა აქეთ იარე შეგიძლია უკვე რა. განადანაშაული აქეთ სია. არა, ნელა რო დავდივარ. აა, შენ გადაწყვიტე. ძალიან ნელათაც არ დავდივარ ეხლა რა ვიცი. ხო და მოკლედ ავედით ამ ქარვასლაში მესამე სართულზე. ავარჩიე ეს ყველაფერი, რა ვიცი რამდენ ხანს ვარჩიე, რაც დამიწერა ნინიმ და მე რაღაცები რაც მე თვითონ დავამატე რომ მინდოდა. ხო და მოკლედ ჯამში გამოვიდა 122 ლარი და 100 ლარი ხო მაქვს ბარათი და ვუთხარი რომ 100 მაქვს მეთქი ბარათი და დანარჩენი მეთქი ქეში მაქვს ხო რა. ხო და მე მას ვიზავ ხო. ბარათით გადავიხდი თქო 22 ლარს. კაიო, ოღონდ ჩარიცხვა გვაქვო. ხო და მე მაქვს წაღებული ტელეფონი, რომელსაც არა ის აქეთ არ წამოვიდოდა, კაროჩე, ეგ შანსი არ იყო, იმიტომ ეგენი უაზროდ კი არ დადიან. ეხლა გადი შენც. და იქით უნდა გადავიდე, ხო, მერე გადადი. ხალხი გავაგიჟე. აა აქ იქით არის ცუდი გზა არის, ეხლა აცი არა. ანუ ხო ნებისმიერ სიტუაციაში მაგას ყოველთვის დაუთმო უნდა ეგრე საეჭვოდ რომ მოდის, იმიტომ რომ ხო ხვდები მაგათთან 100%-იანი სიმართლე უნდა ქონდეს. აი უყურე როგორ იცი? აი რომ ანუ შუა შემთხვევაში იმენ თუ 1% მაინც რამე გაქვს საეჭვო всё შენ აკიდები. ხო და მოკლედ ამ მაღაზიაში იმით გვაქვო მობაილ ბანკი ჩარიცხვა ბარათით არ გვაქვო. ხო და მე ტელეფონი მაქვს წაღებული, რომელშიც არც მობაილ ბანკი მაქვს და არც ინტერნეტი. ნუ ინტერნეტი კიდე ჯანდაბა, მობაილ ბანკი არ მიწერია მაგაში, ერთგან მიწერია. არა, ორგან მიწერია და არც ერთი ის ტელეფონი არ მქონდა. დღეს ხო ჩვენთან სახლში ინტერნეტი არ არის და ის ტელეფონი სახლში დავტოვე. იქ მობაილ ბანკიც იქ მაქვს და ინტერნეტიც იქ მაქვს და ყველაფერი იქ მაქვს, იმიტომ რომ მაგას ვიყენებ რა. ხო და აი ესეთი ამბავი და მერე ვეკითხები რომ მეთქი აქ სადმე საქართველოს ბანკომატი არის მეთქი და არ ვიციო. არ ვიციო ხალხნო. TBC ვიციო და საქართველო არ ვიციო. მეთქი ვაიმე ეხა რა ვქნა. რამე მოაკელი მეთქი 100 ლარის რო დარჩენით, მაგრამ ვერაფერს ვერ მოაკლე, აი ფერები მოაკელით, მაგრამ 25 ლარი მაგას არ მოაკლდა. ორი ფერი ავიღე მარტო. რაღაც კიდე რაღაცები მოაკელით, მაგრამ სულ 10 ლარი მოაკლა. მაინც 111 ლარის იყო და ქეში არ მქონდა მეტი, არც იქას არ მქონდა და მეთქი ოკეი წავალ თქო რა. ჩალაგებული ქონდეს მეთქი არა მოიყო თქო და მოვიტან თქო. ნახავ სადმე ბანკომატს და პირველივე სართულზე თუ ჯის სართულზე, რა ვიცი, ჯის სართული რომელი სართულია. ჯის სართულზე აღმოჩნდა რომ იყო ბანკომატი. აი რამხელა გახდა ის, ნახე როგორ გადაიბმინა კატამ. აი ხა ჩქარ რომ წავსულიყავ, ხო ჩამივარდებოდა ბორბლებში. აი ის მოიმუნძავი, ნახე რამხელაა. შავი. ო მე გარ ვთქვი მერე. ხო და ის ვიყიდე ყველაფერი, არაფერიც არ მოვიღე, ფერი ავიღე ორი. ნელა ეგ. ის კალიფსო კი არა, რა ქვია, ელბაზა. ეგ კი არა ავიღე, რაღაც 6 ლარიანი ფერები ავიღე, იმიტომ რომ მე რო ფერები მინდოდა, ეგ ფერები არ ქონდათ. აი ამ ძუკნების გამო ეხლა ორი აი ასე წამოდი ძაღლებს შორის გადი. რა აქ რა კაცო ესე გავალ ცოტა. არა, ესე კი არა, იქ არის კაცო ადგილი. რას იყურები წადი. აი მე არ გადაუარო. რა გადაუარო 3 მეტრის იქ იწევს ძაღლი. რა ვიცი. აი წყალში არ გაიარო. აბა ესე როგორ გავიარო? აქეთ აიღე არა. ესე? ხო. აი ეს მაინც თლაც ასე ახლა ასე უკვე იქით არ დარჩე. რა გტოვებ მე შენ იქ. გამარჯობა. მიყვარს ეს კაცი სანამ. აი ეხლა სწორად მე აი ესე უნდა აი სულ იმ ქვას გადაუვლი ხოლმე და ეხლა აქ როგორ უნდა შევაყენო იქ? აუ ეხლა არა ვიცი როგორ უნდა მე რა ვიცი. აქედან ვაყენებ ხოლმე? აქეთ იყურე აქ აუ იქით აიღე კაცო სად გადმოდიხარ აქ ბეტონია აქ. აქედან ვაყენებ ხოლმე? ჩემი აქედანვეც შეიძლება და იქიდანვეც. როგორც გინდა. იცი მოსულა? იქ ხო არ დავაყენე. სადია? იქ სადაც მეყენა ხოლმე. არა კაცო. სულ არ კაი. ხო არ გავასწორო. აი ხა ასე უნდა აიღო. იქ. კაი, ნუ ეჯაჯმები. მიდი. ეხლა თუ დეში ჩააგდე და ეყოფა დეში წინ უნდა გაყო ცხვირი მარჯვენა ხო და მერე ასე უნდა და ხო უნდა დააყენო, ვერ აყენებ შენ, ანუ როგორ გიხ აქეთ ცხვირი რატო უნდა გავყო? აქეთ ცოტა უნდა გაყო, გეყო და გადი მეთქი არ მგავს ანუ რაღაც ზადნით უნდა წამოვიდე მერე და ესე გავასწორო? ხო. იმიტომ რომ შეყენებული არა გაქვს სწორად. და ნახევრად გარეთ არის. და უნდა წადი, აი კაია. ეხლა ჩააგდე ერთში, ესე არა, პირიქით. პირიქით. კაი, ეყოფა. მიდი. მიდი. ეხლა ცოტა დაატრიალე ესე. წადი, თან წადი და ისე, თან ატრიალე, მიდი. მიდი, მიაწე გაზი. მიდი. მიდი გაზი, მიეცი გაზი. მიეცი გაზი. არ დავეჯახ. მიეცი, კაცო, ტორმოზი ცხვრი იქვეა, მიდი. კიდე. კიდე, სხვანაირად ვერ ჩააყენებ სწორად. კიდე. კიდე, მიკროფონი მინდა. კიდე. კაი. აუ, არა, კაი, ჩააგდე დეში. გაასწორე ხარ უნდა. კაი, ბევრად არ უნდა. მიდი, წეხა ნელა წადი. თან დაატრიალე ასე, მიდი. წინ იარე, თან იარე. აი, პირიქით. იქით რა უნდა? ია, აქეთ აი ზემოთ მიდიხარ ძალიან. ა ვერ ხედავ აქეთ რა ამბავია. აუ, სად ავიდე შენ. მიდი, იქით აიღე და ისე მიდი. მიდი, გაზი. ახლა გაასწორე როგორ. всё, კაი. აი, ანუ ეხლა არ სულ არაფერს ჯობია. აუ, ხელში არ შერჩება ეს მაშინა. ისედაც სულ ზღაპავს ასა. კაცი ის. ესენი ისე მოვიდნენ აქ? მოვიდნენ და რა გვქნა აბა ის. იმას ხო არ უნდა თავისი მანქანის ვაყენე. რომელი მანქანა? აი რაღაცა რაფი რო ეყენა. რა ვიცი ეს რა.